მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ჩემი ოქროსფერი ტარო, აი ესეთი ძალიან ძალიან კარგი პოზიტიური ტარო, ასე თემაზე. რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა? Ანუ საუბარი იქნება პარტნიორზე, რატომ მაინც და მაინც მასზე ფიქრობთ და არა სხვაზე? Რა ხდება ეს თქვენს გრძნობებში, თქვენს თავში? Რა წარმოადგენს ის ადამიანი ამისთანაც, რომ თქვენ აი ასე ფიქრობთ მასზე უკვე რამდენი ხანია და ვერ აღწევთ თავს? Ვნახოთ, შევეკითხოთ, რითი მოხიბლათ აი ასე? Ჩემი ვარაუდით აქ ადგილი, ჩემი ვარაუდით, რა თქმა უნდა, ეს ჩემი აზრია, ჩემი ვარაუდით აქ ადგილი უნდა ქონდეს ენერგეტიკულ ენერგიების მიტაცებას, ენერგო ვამპირისტს. აბა შევხედოთ ერთი. როგორ ჩანს თქვენი ურთიერთობა პირველ რიგში, შევეკითხოთ ეს. Როგორ ჩანს თქვენი ურთიერთობა, როგორ ხედავს ტარო? Ეს ურთიერთობა ჩანს როგორ დასრულებული. ნახეთ, 21 არგანი ამოვიდეს, რომელიც მიანიშნებს დასრულებას. აი ეს. მეორე. ავანყოფური ფიქრები თქვენი. დაკიდებული კაცი. Ну, შეიძლება ქალიც იყოს. Რა, ორივეს ქესისთვის იშლება. მიმდინარეობს წარო საჯარო გაშლა ასე თემაზე. Რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა? Ანუ საუბარია პარტნიორზე, რომელზედაც ფიქრობთ ძალიან ძალიან დიდი ხანია და ვერ ამოგიგდიათ თავიდან. თქვენი მდგომარეობა ჩანს ფაქტიურად თქვენ ხართ ავად. ფრანგულ ფსიქოლოგებმა სიყვარული აღიარეს, აი გადაჭარბებული სიყვარული, როგორც სინდრომი, რაღაც ამოტყოფობის სინდრომი, აი ისე აღიარეს და დაადგინეს, რომ გადაჭარბებული სიყვარული ეს არის უკვე ფსიქოლოგიური დაავადება, ფსიქიკური დაავადება და ის საჭიროებს მკურნალობას. Შეიძლება ითქვას, რომ აქ ჩვენ აქ ადგილი არის ზუსტად აი ასეთი გრძნობა. Ძალიან, ძალიან, ძალიან რომ გიყვართ ადამიანი, უკვე წლებია. ეს არის უკვე ავანყოფობა. შემდეგ ნახეთ ხასიათის შეცვლა, რაც უკვე აისახება თქვენს ხასიათზე. ეს არის აგრესია, ეს არის უკვე დაუნდობლობა, არავინ არ გინდა სხვა. Სურვილი გაქვთ, რომ ყველას გადაუაროთ, იმიტომ რომ აი ეს ენერგიები, რასაც თქვენ გართმევთ, ის კონკრეტული პიროვნება, რომელზედაც თქვენ ფიქრობთ, თქვენ უკვე აღარ გრჩებათ ის, ასე ვთქვათ, სასარგებლო ენერგია, რაც თქვენი სულისთვის არის საჭირო. თქვენს მიმართ მუშაობს ენერგო ვამპირი. აი ესეთი სიტუაცია. აბა ვნახოთ ერთი. როგორ ჩანს ის თქვენი პარტნიორი, ის თქვენი პარტნიორი როგორ ჩანს, რომელიც, ასე ვთქვათ, ენერგიებს გტაცებთ თქვენ. აი ეხლაც კი, თუმცა შორს არის თქვენგან. ვნახოთ, როგორ ჩანს აბა ეს ადამიანი თქვენთან მიმართებაში. ეს ადამიანი თავის მხრივ არის, მინდა გითხრათ, ბრიყვი. Ну, თქვენ შეგიყვარდათ აი ესეთი ადამიანი, ბრიყვი, სულელი ადამიანი, რომელიც თავის მხრივ დგავს რაღაც ისეთ ნაბიჯებს, რომელიც ამ ნაბიჯებს შეუძლია მისთვის მოიტანოს რაღაცა საშინელება, უბედურება. ძალიან რისკიანია ეს ადამიანი, ძალიან რისკიანი. Და რა მოგეწონათ მასში? აბა ნახოთ, აქ კიდევ არის მეორე არგანი, ნახეთ, პიროვნება, რომელსაც ვერ გადაუწყვეტია როგორ მოიქცეს. აი ამ სიტუაციაში თან გინდათ თავის დაღწევა, თან გინდათ ამ ურთიერთობაში ყოფნა, მაგრამ თავის დაღწევასაც ვერ ახერხებთ და ამ ურთიერთობაში ყოფნასაც ვერ ახერხებთ. ნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი. რა მოგეწონათ ამ პიროვნებაში, რა მიგიზიდათ? აქ ჩანს კვერთხების მეფე. თქვენ არ ვაკონკრეტებ, ქალბატონი ხართ თუ მამაკაცი. თქვენი ხორციელი,
თქვენი ხორციელი მიზიდულობა, აი ეს არის რაღაცა ხორციელად მიგიზიდეთ ამ ადამიანმა, სექსუალური ძალიან დიდი ლტოლვა, ძალიან დიდი ინტერესი გაქვთ ამ პიროვნების მიმართ, აი ამის მიმართ, აი ამ სულელი ბრიყვი ადამიანის მიმართ, რომელსაც თავისი თავი არ უყვარს და არაერთხელ გადაუდგავს ნაბიჯი და გადარჩენილა, ასე ვთქვათ, უფსკრულში გადაჩეხისგან. Რაღაცნაირად სამყარო აკავებს ამ პიროვნებას, რაღაც გამაფრთხილებლებით, რაღაცა მინიშნებებით. Სამყაროს უყარს ეს პიროვნება, იცით, რაღაცის გამო. Რაღაცის გამო, ან ვიღაცის გამო. Შეიძლება ვიღაცისთვის არის საჭირო და მნიშვნელოვანი და ამის გამო, მოკლედ, არ ღობავს ამ ადამიანს, არ არის განწირული და ნებისმიერი, აი ასეთი რისკიანი ნაბიჯის დროს ამ პიროვნებას აფრთხილებს, ან აკავებს, ან რაღაცნაირად, ან ავად ხდება ეს ადამიანი, რომ არ გადადგას ეს ნაბიჯი. Მოკლედ, უფრთხილდება. არ არის განწირული ეს ადამიანი. ეს ადამიანი არ არის განწირული. Რაც შეეხება თქვენ, თქვენ ხართ რაღაცნაირად, აი ესე ხორციელი ჟინით, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, დამუხტული? ხო, ნუ დამუხტული. Დამუხტული ადამიანი, ეს არის ერთგვარი ცეცხლოვანი ენერგიები. ცეცხლოვანი ენერგიები, რომელიც რომ დაგუბდეს ორგანიზმში, ის აუცილებლად გამოიწვევს რაღაცა დაავადებას. Აგრესიის სახით, აგრესია კი რამდენად მავნებელია ხორცისთვის და სულისთვის, ეს ალბათ მოგეხსენებათ. წინა ვიდეოებშიც მითქვამს მე ამაზე, თქვენთვის მითქვამს, რომ რამდენად მუშაობს, რამდენად ცუდად მოქმედებს აგრესია ადამიანის სისხლზე, სისხლის შემადგენლობაზე. უჯრედის დონეზე მიმდინარეობს განადგურება სხეულის, თრომბოციტების სიმრავლე, რაც იწვევს ინფარქტს, ინსულტს, სისხლის დამძიმებას, სისხლის დაბინძურებას. Ასე რომ, ჩემო კარგებო, აკონტროლეთ თქვენი გრძნობები. Ცეცხლოვანი ენერგია, მთლიანად მზისფერი ენერგიების სიჭარბე. Ვნახოთ, აბა, ვნახოთ, ვნახოთ ერთი ის კონკრეტული პიროვნება, ვიზედაც გეფიქრებათ სულ, სულ, სულ. Აბა, ვნახოთ, ეხლა რა მდგომარეობაშია. Ეხლა, მინდა გითხრათ, რომ ეხლა კარგად გრძნობს თავს. Უფრო არის გაწონასწორებული, მისი დრო არის. Დადგა მისი დრო, როცა უნდა იზეიმოს, როცა უნდა იყოს მშვიდი, გაწონასწორებული. Შეიძლება მის ცხოვრებაში რაღაცა ბედნიერი მომენტებია და ამით ხარობს. Აბა, თქვენ ვნახოთ ამ დროს, თქვენ ვნახოთ ამ დროს, როგორ ხარობთ, რა ბედნიერებაში ხართ. Თქვენ მეთვრამეტე არკანი ამოვიდა. Თქვენი მდგომარეობა, თქვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა ძალიან ცუდად არის. Ძალიან. Იმდენად გამოგაცალათ ენერგია აი ამ პიროვნებამ, თქვენმა პარტნიორმა, მაგრამ იცით რა არის, ეს მასკი არ უნდოდა, რომ თქვენგან წაიღო ენერგიები. ეს მოხდა ძალიან ბუნებრივად. თქვენ შეგიყვარდათ ეს პიროვნება, მაგრამ ეს მისი ბრალი სულაც არ არის თქვენ რომ შეგიყვარდათ. ეს არის თქვენი პრობლემა. Მიხვდით? Ეს არის თქვენი პრობლემა, თქვენი უნების ყოფობის და თქვენი ნების გადაჭარბებული ჟინის. Აი ამისი ბრალია. Თქვენ ნუ დაადანაშაულეთ, ნუ რა ვიცი, ამისი ბრალი არ არის, ამას თავისი ცხოვრება აქვს. მაგრამ თქვენი არჩევანი იყოს, რომ თქვენ ამ მდგომარეობაში ყოფილიყავით, ხო გესმით? Აი ამ თქვენმა მდგომარეობამ გამოიწვია თქვენი გონების დაბინდვა, აგრესია, გადაყვანა სხვა გზაზე. Თქვენ შეგეძლოთ უფრო მეტად წარმატებული ყოფილიყავით, მაგრამ არა, აირჩიეთ ეს გზა, რომ ეს თქვენი არ იყო. Კიდევ გეუბნებით, ეს არის თქვენი არჩევანი. Ადამიანი, რომელზედაც თქვენ ფიქრობდით და ფიქრობთ დღესაც, მან მონახა თავისი ადგილი, მან მონახა თავისი სწორი გზა და ვნახოთ, რა გაკავშირებთ დღეს და რა გიცავთ მისგან. Აბა, ვნახოთ, რა გაკავშირებთ დღეს ამ ადამიანთან. Აი აქ ჩანს სამყაროს მხარდაჭერა, რომელიღაცის მხარეს არის სამყაროს მხარდაჭერა. ვნახოთ, რომელიღაცას იცავს სამყარო. ეს ურთიერთობა მინდა გითხრათ, რომ დასრულებულია უკვე. დასრულებულია. აი ეს უნდა გაითავისოთ, რომ ეს ურთიერთობა არის დასრულებული. წაიკითხეთ ქვემოთ რა წერია. 13 არკანი დეს. Нишнав сиквтили.
დასრულება, სიკვდილი როგორც ამთავრებს ყველაფერს და წერტილს სვავს, ბოლო წერტილი. Ეს არის დასრულებული ურთიერთობა. Მან თავისი გზა მონახა, თქვენ თქვენი გზა მონახეთ. Თქვენ ღვთისმფარველობის ქვეშ იმყოფებით, ისიც ღვთისმფარველობის ქვეშ არის. Თქვენი წილი მფარველი თქვენს გყავთ. Აბა ნახოთ მის გარეშე როგორ ხართ. Თუმცა აქ ამოვიდა უკვე როგორ ხართ. Აი ნახეთ დაკიდებული ადამიანი. Აი თქვენი ცხოვრება ფაქტიურად გავს უკვე როგორ იცით. Მოდით ასე ვთქვათ, ნუ დაემსგავსებით ზომბს. Ზომბი ეს არის მომაკვდავი ადამიანი, რომელიც აღსდგება რაღაცა მკვდრეთით, ხო? Და ნუ დადის რაღაცა მოვალეობებს ასრულებს, ცხოვრების ცოლ რაღაცა თავის დაკისრებულ მოვალეობას ასრულებს, მაგრამ ნუ არ არის რა, არ უხარია ცხოვრება. Მისი არსებობა ეს არის როგორც მომაკვდავი დადიოდეს. Ზომბირებული ცხოვრება, ასე ვთქვათ. Გამოდით ამ ცხოვრებიდან, გამოდით. Არავინ არ გაძალებთ, რომ თქვენ ესე იცხოვროთ. Არავინ აბსოლუტურად, ეს არის თქვენი არჩევანი. გარდა ამისა თქვენ იცით რა, უნდა გაუფრთხილდეთ თავს. Უნდა გაუფრთხილდეთ თავს. Მე ავიცი ხა ეს რომელი ჰოროსკოპის რომელი ნიშანია. Მოდით იქნებ ამოვიცნოთ აბა რომელი ნიშანია. თქვენი ჰოროსკოპის ნიშანი მაინტერესებს ერთი. Რა ნიშნით ხართ დაბადებული? ქალწული. თქვენი ნიშანი ემოციურობა, გადაჭარბებული ემოციურობა, ნერვული სისტემა. ფორტუნა, ნახეთ რა ხდება ახლა. Თქვენ სამყარო გეხმარებათ, რომ რაღაცნაირად ამოგიდგეთ გვერდით, გაძლიერდეთ, იმიტომ რომ თქვენი ნერვული სისტემა ვერ აიტანს ამ ხელა, ასე ვთქვათ, სტრესს. გიყვართ ესა, თქვენ საერთოდ ბუნებით ძალიან ერთგული ხართ, მოდით აი ასე ვთქვათ. Ძალიან ერთგული ხართ თქვენ. Და ვერ იტანთ ღალატს და ასე შემდეგ. Რამდენად თქვენ თვითონაც არ ხართ მოღალატე. სამყარო თქვენს მხარეს არის. Ცდილობს, რომ რაღაცნაირად დაგეხმაროთ, დაგამშვიდოთ. გიგზავნით რაღაცა ესეთი მეტ მატერიალურ კეთილდღეობებს, ფინანსურ კეთილდღეობებს. Თქვენი საქმიანობა ჩანს ძალიან ისეთი პროდუქტიული, ძალიან კარგი, რომელიც გახალისებთ. Და ნახოთ, რას გირჩევთ სამყარო, რამდენად გირჩევთ, რომ გახვიდეთ აი ამ ფიქრებიდან. Ეს ყველა ვარიანტი უნდა გახვიდეთ ამ ფიქრებიდან, ყველა ვარიანტი. ნახოთ, თქვენ ჩანხართ მარტო. სხვათაშორის თქვენ ჩახართ მარტო და არ არის გამორიცხული, რომ თქვენი პარტნიორი გაგვირდებოდეთ. არ არის ეს გამორიცხული, რომ აი ვიღაცეებისგან იგებდეს თქვენზე. აი რას აკეთებს ახლა? აი რას აკეთებს ნეტა ახლა? რას აკმიანობს? Კიდევ ფიქრობს თუ არა ჩემზე? მას უხარია, იცით, მე მგონი, მას უხარია, რომ თქვენ მასზე ფიქრობთ. და აი სადღაც ადამიანი ვიღაც არა, მაგრამ ხო ქონდათ ადრე ურთიერთობა. მისი პარტნიორი სადღაც იტანჯება, ეს მას მოსწონს ეს. Კიდევ და კიდევ ვამბობ, ეს გაშლა ეკუთვნის ორივე სქესის წარმომადგენელს, როგორც ქალბატონებს, ასევე ბატონებს. საუბარი არის ქალწულის ზოდიაქოს ნიშანზე. Და არა მარტო ქალწულის, ნუ თქვენ თვითონ და მიხვდეთ, თქვენ თვითონ. აი ვისაც მიესადაგება ახლა ეს ინფორმაცია, მისი არის. ვისაც მიესადაგება. ნახეთ ახლა გამოვიდა 6-იანის მონეტები. 6-იანის მონეტების არის დიდი დახმარება თქვენთვის. მადლი ღვთისა, მადლი დახმარება ღვთისგან სამყაროდან. ახლა ამ ეტაპზე ძალიან დიდი დახმარება ჩანს თქვენთვის. რაღაცა კარი გაიხსნება თქვენთვის, ბედნიერების, სიუხვის და ეს ეხება, მე მგონი, ჯანმრთელობასაც. ნახეთ, ჯანმრთელობა, აღდგენა, ჯანმრთელობის აღდგენა, სამყაროდან მხარდაჭერა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. აბა ნახოთ შემდეგ რა ხდება. თქვენ ჩახართ მაგიური ადამიანი, ტელეპათიური ადამიანი.
თქვენ შეგიძლიათ დისტანციურად იმოქმედოთ პიროვნებაზე. Არ არის გამორიცხული, რომ თქვენი ფიქრები წდებოდეს თქვენს პარტნიორს. Გააჩნია, როგორ ფიქრობთ, რა ფიქრებს უგზავნით მას. Თუ სიყვარულს უგზავნით, იმ დროს ეს ადამიანი იქნება რბილი, ჯამრთელი, კარგი, პოზიტიური, მაგრამ თუ აგრესიას უგზავნით და თუ შურის ძიებას და თუ შურის მაძიებლურ გრძნობებს უგზავნით, შეიძლება ეს ადამიანი ცუდათაც გახდეს, ხო? გესმით? Ამიტომ თქვენ თუ გიყვართ ის კონკრეტული პიროვნება, ეცადეთ რომ ყოველთვის სიყვარული გაუგზავნოთ, რომ ის კარგად იყოს. Სიყვარული მე სხვანაირად არ მესმის. Როცა გიყვართ ადამიანი, მას სიყვარული უნდა გაუგზავნოთ და არა შურის ძიება, ხო? Მე ესე მესმის. Rosa თქვენთვის ძვირფასი ადამიანი. Მოდით შევხედოთ ერთი პერსპექტივა, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენი ურთიერთობა აღდგეს. Ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენი ურთიერთობა აღდგეს. Თქვენს თვალწინ ამოვიღებ. Ეს არის იეროფანტი ამოვიდა, მეხუთე არკანი. Ეს არის ზეციური, რაღაც ენერგიები, ზეციური მფარველი. Ძალები, მხოლოდ ეს გადაწყვეტს. Ამან უნდა გადაწყვიტოს, აი ამ ზეციურმა ფარველმა ძალამ უნდა გადაწყვიტოს თქვენი ურთიერთობა იქნება თუ არა. Ნახოთ, რაც გადაწყვეტს ის. Სხვათაშორის აქ ჩანს თქვენი პარტნიორი, რომელიც გაძლიერებული და თქვენ კი მისი მორჩილი ჩანხართ. Მაგრამ როდემდე შეიძლება ეს მორჩილება? Მორჩილება ენერგეტიკული თვალსაზრისით, მორჩილება აზრობრივი თვალსაზრისით. Თქვენ მორჩილი ხართ ისედაც ვერაფერს ვერ აკეთებთ. Ის ბატონობს თქვენ სულზე. Მას ისევ მიაქვს თქვენგან ენერგიები, ასე რომ აკონტროლეთ გენაცვალე თქვენი ენერგიები, სანამ ბოლომდე არ გამოიწურებით ამ ენერგიებისაგან და არ დაცარიელდებით ამ ენერგიებისაგან. Დროულად იფიქრეთ საკუთარ თავზე, აქ ჩანს ფორტუნა, ბედის ბორბალი, რომელიც თქვენზეა დამოკიდებული, რომელ მხარეს დაატრიალებთ. Თუ უკუღმა დაატრიალდება ბედი, ნუ თქვენ იცით, რასაც გამოიწვევთ. Თუ წაღმა დაატრიალდება, ნუ წაღმას მოიტანს და ბედნიერებას მოიტანს. თქვენზეა დამოკიდებული და აქ მიყურებს აი ესეთი არკანი, ეს არის რვიანის მონეტები, ყველაფერი ისევ თქვენზეა დამოკიდებული. თქვენ უნდა იმუშაოთ საკუთარ თავზე, უნდა გაძლიერდეთ ნებისყოფით, ჯანმრთელობით, მხნეობით და არავის არ უნდა მისცეთ საშუალება, რომ თქვენი ენერგიები წაიღოს. Არავის არ უნდა მისცეთ საშუალება, რომ თქვენი კუთვნილი ენერგია მიისაკუთროს, ვინაიდან ეს გამოიწვევს თქვენს დასუსტებას, დაბეჭავებას და დაავადმყოფებას. Იყავით ძლიერი და იყავით ნებისყოფიანი. ენერგო ვამპირები უნდა განდევნოთ თქვენი ცხოვრებიდან და აგრეთვე რაგიზურებთ, იცით, რომ ისერად დააფიქსიროთ, ისერად აღმოაჩინოთ თქვენ ცხოვრებაში, ვინ არის ენერგო ვამპირი, რომ მასთან გაწყვიტოთ ყველანაირი ურთიერთობა. ენერგო ვამპირი ამოიცნობა, როგორ იცით, როგორ და აი საუბრის დროს ის ცდილობს, რომ თქვენ მოგახვიოთ აზრები. Სიყვარულში ის ცდილობს, რომ თქვენ შეგაყვაროთ თავი. საქმიანობაში ის ცდილობს, რომ მოგახვიოთ თქვენს თავს თავისი იდეები. გესმით? აი ეს არის ენერგო ვამპირი. აი ასე ამოიცნობა ენერგო ვამპირიზმი. ჯანმრთელობა, როცა ურთიერთობაში თქვენ გრძნობთ, რომ თქვენ სუსტდებით, დაღლილობას გრძნობთ. სიტუაციებში, როცა გრძნობთ, რომ ამ სიტუაციას თქვენგან მიაქვს ენერგია და რაღაცნაირად იღლებით, ესე იგი ენერგო ვამპირის აქვს ადგილი. აი ასეთი სიტუაციებიდან უნდა იყოთ გარიდე, უნდა გაერიდოთ ასეთი სიტუაციებიდან და ასეთი ადამიანები უნდა მოიშოროთ თავიდან. Მოკლედ, ეს ძალიან ისეთი თემაა, რომელზედაც შემიძლია საათობით ვისაუბრო, ენერგო ვამპირიზმზე. აი ასე შემოკარგებო, აი ეს ამოხვედი თქვენი სიმბოლო ფაქტიურად დღესდღეობით, თქვენ ბევრი გაქვთ სამუშაო, რომ გაძლიერდეთ ენერგო ვამპირიზმზე, ენერგო ვამპირ ადამიანებზე. Და იცით როგორ რაღაცა, თუ ერთი მიმართულებით არის ადამიანი სუსტი, ის სუსტი არის სხვა რამეებშიც. Იმიტომ ნებისყოფა ცოტა ისეთი რაღაცაა. ნებისყოფიანი თუ არის ადამიანი, ყველაფერში ნებისყოფა. ის აკონტროლებს თავის თავს, თავის ვნებებს, თავის სიტყვას, თავის საქციელს და ასე შემდეგ.
მას აქვს ის მენტალური განვითარება, რომ მან აკონტროლოს თავისი თავი. Ამიტომ ბევრი გაქვთ სამუშაო საყვარელო თქვენ, თქვენს თავზე. Ძალიან ბევრი. Იმუშავეთ და აუცილებლად მიაღწევთ სასურველ შედეგს. Თქვენ გაძლიერდებით და ეს აისახება თქვენს ჯანმრთელობაზედაც. Თქვენი ჯანმრთელობა, რომელიც აბა ვნახოთ დღესდღეობით როგორ ჩანს, თუმცა ამოვიდა იქ დაკიდებული ადამიანი, რომელშიც არ ჩანს ჯანმრთელობა თქვა კარგად. Თქვენი ჯანმრთელობა დღეს ნახოთ როგორ ჩანს. Როგორ ჩანხართ? Ამას შეხედეთ. Რაც თქვენ ცხოვრებაში ხდება დღეს, ცუდად არ გამიგოთ და აქ ამოვიდა ესეთი სამართლიანობის არკანი. Სამართლიანად ხდება. ეს არის ერთგვარი განსაცდელი, ეს არის ერთგვარი სამყაროს მიერ გაკვეთილი და მიიღეთ ეს თქვენი სულიერი განვითარებისთვის, განაც ცუდი რაღაცები კი არ ხდება. Თქვენთვის სასარგებლო ხდება, თქვენი სულიერი განვითარებისთვის ხდება. თქვენ ამ ამბების მერე, რასაც გადალახავთ ახლა ამ პერიოდში, აბა ნახოთ მერე როგორ გამოჩნდებით. Აი მიყურებს კიდევაც აი ეს. ნახეთ. მონეტების ტუზი. მონეტების ტუზი და თავზე არის კურო. Შეიძლება თქვენ ხართ ეს ნიშანი, კუროს ნიშანი? Ხო, მოკლედ ადამიანი, რომელიც გაძლიერებული გამოდის აი ამ ყველა განსაცდელიდან. გამარჯვებული, გაძლიერებული და თქვენ გელოდებათ ძალიან დიდი წარმატება ყველაფერში. Пират საკითხებში, ოჯახში, ჯანმრთელობის მიმართულებით. Ასე რომ შემოკარგებო, დღეს რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, ეს ავანტყოფობა იქნება, მარცხი იქნება თუ რაც იქნება, ხო, ეს ყველაფერი თქვენი წარმატებისთვისა, თქვენი სულიერი, მენტალური და ყველანაირი განვითარებისთვის არის, გესმით? Სამყარო თქვენთან არის. Აი ასე. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი საბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Ну დაინანებთ და ლაიქებას. Იმიტომ რომ მე თქვენთვის ვისაუბრე. Დავხარჯეთ დრო, მოგეცით ენერგია თავისებურად, ხო? მოგეცით რჩევები ტაროსგან. ტარომაც იმუშავა, მეც ვიმუშავე. თქვენს უნდა გამოხატოთ თქვენებურად, ვისაც როგორ შეგიძლიათ და ლაიქეთ ვიდეო. მოიწონეთ ან არ მოიწონოთ. Თქვენი თითოეული ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, როგორც აი ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ ენერგეტიკული გაცვლა გამოცვლა ხდება და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მოიწონეთ ვიდეო. Მოკლედ, ჩემო კარგებო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. თქვენთვის გაიშალა აი ესეთი მზიანი ტარო. Მე ამ ტაროს შევარქვი მზიანი ტარო. Ძალიან დიდი ენერგია მოდის მისგან. Კარგი ენერგია თანაც. Კარგი, ძალიან კარგი მრჩეველი ტაროა. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343, ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ ამ მესიჯით და ვთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებათ. Გავშალოთ ტარო და თქვენ იქნებით ამ ინფორმაციით, რაც ამოვა თქვენ შეკითხებზე. თქვენი შეკითხვების საფუძველზე იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებული და გაწონასწორებულიც. Აღარ მისცემთ თავს უფლებას, რომ განრისხდეთ, შურისძიებით აღივსოთ, ბოღმით აღივსოთ და ასე შემდეგ. თქვენ იქნებით გაფრთხილებული ამ ინფორმაციით. Სად, რომელ სიტუაციაში შეყოთ თავი, რომელი სიტუაციიდან გახვიდეთ და ასე შემდეგ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღე გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.